ეროვნული აშლილობები და ის მდგომარეობები, რომლის დიაგნოსტირება შეუიარაღებელი თვალით ცოტა რთულია. ზოგჯერ ძალიან გვიკვირს, რა ჭირს ადამიანს ვერ ვიგებთ. პირველი სიმპტომატიკა ერთ-ერთი ბირთვი რაც არის ამ მოსაზღვრე მდგომარეობაში მყოფებისთვის, ეს არის ის, რომ მე მხოლოდ შევიგრძნობ საკუთარ თავს თქვენთან ურთიერთობაში, ანუ გარემოსთან ურთიერთობაში, მეორე ადამიანის ურთიერთობაში. სამშაბათს 20 საათზე გეშტალტ ფსიქოთერაპევტი გოგოლა იოსელიანი სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. მოზართან ურთიერთობა არ არის მარტივი და ხშირად ჩიხში შედის მშობელი, იმიტომ რომ აი ახლა როგორ მოიქცეს არც ის, იმიტომ რომ თითქოს მანამდე რა სტრატეგიებიც ჰქონდა, აღარ ადგება და აღარ ჭრის.